დღის განმავლობაში საქართველოს უმეტეს რაიონში ითავებს გარემოს ეროვნული სააგენტოს ამინდის პროგნოზების ბიუროს ინფორმაციით. უახლოეს დღეებში ნალექია მოსაოდნელი საქართველოს სამხრეთ რაიონებში. ზოგან იქროლებს დასავლეთის ძლიერი ქარი, მაღალმთიან რაიონებში ქარბუქია მოსაოდნელი. გუდაურიკობისა და სტეფანწმინდა ლარსის მონაკვეთზე სვავ საშიშროება შენარჩუნებულია. ცირეთოვლია მოსაოდნელი დედაქალაქშიც. Maximaluri temperatura დღეს დაბლობსა და ბარში დაახლოებით მინუს 2 პლუს 3 გრადუსის ფარგლებშია ნავარაუდევი. ჩვენს დედაქალაქში იქროლებს დრო გამოშვებით ჩრდილო-დასავლეთის ძლიერი ქარი და მცირე ნალექია ნავარაუდევი შესაძლებელი უფრო მეტად თოვლის სახით. ხოლმე ნალექების ინტენსივობა საქართველოში იკლებს მხოლოდ ზოგიერთ რაიონშია მოსალოდნელი თოვლი. 10-დან კი უკვე გამოდარებას ველოდებით დღისით, მაგრამ ღამის საათებში კი შენერჩუნდება.